Taurobis წევრები დღეს ყვარელში შეიკრიბნენ სხდომას საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი უძღვება მან ინვესტიციების განხორციელებაზე სამინისტროების მუშაობასა და ტურისტების მოზიდვის თემა განიხილა. გარდა ამისა მინისტრებს მეტი აქტიურობისკენ მოუწოდა ასევე სოფლის მეურნეობის მინისტრისგან სამომავლო გეგმები მოისმინა ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე და გარდა ამისა გარემოს დაცვის მინისტრი გააკრიტიკა. Garda mi se ცნობილია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა დასასვენებელი კომპლექსი გახსნა proiectis განსახორციელებლად M ჯგუფმა 4 მილიონი ლარის ინვესტიცია გამოყო. Კომპლექსში სასტუმრო ყვარელის ტბა, guest house-ი და რესტორანი მასპინძელო შედის. Აქ დასვენების მსურველებს დღეღამაში 220-დან 250 ლარის გადახდა მოუწევთ. Საქართველოში სიმართლის თქმა ბევრს ეშინია, თუმცა ვიდრემე ცოცხალი ვარ, ყოველთვის ვიტყვი სიმართლეს, ვიტყვი თუ რა ხდება საქართველოში და ეს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რუსეთში და უკრაინაში ცეცოდინებად. კახი კალაძის ეს სიტყვები დღეს თითქმის ყველა ქართულ გაზეთში დაიბეჭდა. ფეხბურთელი მისი მეგობრის გიორგი დემეტრაძის გათავისუფლებას ითხოვს და მზად არის საქმის მოსაგებად ევროპის სასამართლოს მიმართოს. კალაძის მორიგიბრალდებები და გეგმა მეგობრის გასათავისუფლებლად ნახეთ მაესტროს ამბებში 9 საათზე. Მემარჯვენეების ლიდერი დავით გამყრელიძე ხელისუფლებასთან საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით მოლაპარაკებაზე მზადყოფნას გამოთქვამს. ამის შესახებ მან Prime Time-ის პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, ახალი მემარჯვენეები მზად არიან საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად ხელისუფლებას კონკრეტული წინადადებები შესთავაზონ და დასწინონ, რომ ოპოზიციურ პარტიებს შორის კონსენსუსის არსებობის შემთხვევაში ხელისუფლებასთან მოლაპარაკებების დაწყება გაცილებით მარტივი იქნებოდა. ჩვენ მზად ვართ, რომ ხელისუფლებას კანონმდებლებს პარლამენტს ყველას შევთავაზოთ ძალიან კონკრეტული წინადადებები, თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს საარჩევნო გარემო იმისთვის, რომ შემდეგი არჩევნები და საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს ნორმალურ გარემოში. თუ იქნება გარკვეული კონსენსუსი ოპოზიციაში აი ამ ძირითად პრობლემებთან დაკავშირებით, მაშინ უფრო გაადვილდება მოლაპარაკებები ხელისუფლებასთან. Ახალი მემარჯვენეების ლიდერი დავით გამყრელიძე ახალი კონსტიტუციის პროექტის მისი თქმით ერთპარტიული პარლამენტის მიერ მიღებას სახიფათოს უწოდებს და მიიჩნევს, რომ ახალი რედაქცია ორი მოწვევის პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. საკონსტიტუციო ცვლილებებზე ახალი მემარჯვენეების ლიდერმა Prime Time-ის პრესკლუბში ისაუბრა. დავით გამყრელიძის განცხადებით სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნა მხოლოდ პოლიტიკური ნაბიჯი გახდა და საზოგადოების დაკვეთა ასეთი ცვლილებები არ ყოფილა. მისი განცხადებით საკონსტიტუციო კომისიის მუშაობას ხელისუფლების ინტერესები განსაზღვრავდა. Დღეს ხორციელდება ქვეყანაში რევოლუციური ცვლილება, სრულიად ახალ მოდელზე სახელისუფლო მოწყობისა გადავდივართ და ეს ხდება პრაქტიკულად ერთი პარტიის მხრიდან. დღეს პარლამენტი ალბათ კენს უყურის ინიციირებას საერთო სახალხო განხილვისა აგვისტოს თვეში. ჟურნალისტები ხართ და გესმით, რას ნიშნავს აგვისტოს თვეში, რომელიც ყველა ქვეყანაში პოლიტიკურად მკვდარია, საერთო სახალხო განხილვის ჩატარება და პრაქტიკულად 20 აგვისტოს ამ პროცესის დასრულება. მე არ მგონია, რომ აგვისტო იყოს საუკეთესო პერიოდი საერთო სახალხო განხილვისთვის და სექტემბერში კონსტიტუციის უკვე მიღება და დასრულება ამ პროცესის. Prime Time-ის პრესკლუბში კონსტიტუციის პროექტის შეფასები დაიწყო საუბარი ირაკლი მელაშვილმაც. მისი თქმით, კონსტიტუციის შეცვლა ხელისუფლების ცვლილებების გარანტი არ არის და ამით არც ქვეყანაში არსებული სახელმწიფო წყობის პრობლემა მოგვარდება, რადგან როგორც თავად აღნიშნა, კონსტიტუციის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თავი თვითმმართველობა ძველი ვერსიიდან უცვლელად აიღეს. ირაკლი მელაშვილმა თენგიზ შარმანაშვილის ბრალდებებსაც უპასუხა. მისი თქმით, აზრის ის სწორეს ხალხის სიმრავლე არ განსაზღვრავს. შესაბამისად, მისთვის მიუღებელია შარმანაშვილის ბრალდებები იმის შესახებ, რომ ოპოზიცია კომისიის მუშაობაში ჩართული არ ყოფილა. ამ ეს გარდა მელაშვილმა ეროვნული ფორუმის სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. თქონდა მნიშვნელობა აქვს, რომ საქართველოს კონსტიტუცია იყოს ნორმალური, რასაც ვერ ვიტყვი იმ კონსტიტუციაზე, რომელიც ბატონმა დემეტრაშვილმა და მისმა კომპანიამ შეიტანა. დღეს გადასცეს, მე მგონი, პრეზიდენტს და ამ დღეებში გადასცემენ პარლამენტს, იმიტომ რომ ჩემთვის ეს კონსტიტუცია არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, როგორ არ უნდა იქცეოდეს პროფესიონალი, როგორ არ უნდა იქცეოდნენ პროფესიონალები, იმიტომ რომ კონსტიტუციაში ცვლილებები შეხებული აქვს ერთადერთ ნაწილს. ეს არის პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის უფლებამოსილებები და ეს გადაკეთებულია ზუსტად ისე, როგორც უნდა სააკაშვილს. ბატონი შარმანაშვილი იქნება, ბატონი დემეტრაშვილი, როდესაც ასეთ მიანგისტრემლებს ღრიან, რომ რატო სხვამ არ მიიღო მონაწილეობა. მე მაქვს ერთადერთი კითხვა: ვინც იღებდა მონაწილეობას იმათი, რომელიც შენიშნა იქნა გათვალისწინებული და არც ერთი? ანუ ისინი არიან ჭკვიანები, დანარჩენები, ვინც ისხდნენ იქ და ოპონირებას უწოდა, ყველა სულელია?
Კაცი გამოდის და ამბობს, რომ აიო, ცოტანი იყვნენო, წარმოდგენილი და იმიტომ საკუთარი აზრი ვერ გაიტანეს. Დავამთავროთ ხალხო კონსტიტუციურ პროცესზე ლაპარაკი და იმ პროცესზე, რასაც ბატონები შარმანაშვილი და დემეტრაშვილი საუბრობდნენ, ეს არ არის საკონსტიტუციო პროცესი. Tengi Sharmanashvilma mokmet konstitutsias uvargisi utsoda da imedi gamotkva rom akhali proekti uakhloes momavalshi amokmetideba jurnalistebis shekitkhobs Prime Time-is press klubshi sakonstitutsio komissiis mdivanits pasukhobda. Sharmanashvilma mushaobashi ajama da aghnishna rom proekti dasrulebuli sakhet ukve prezidents gadaetsa da komissiis tsevrebi akhlamis shepasebebs elian. Sharmanashvilma protsesis sirtuleebzec isaubra da aghnishna rom forumi khshir shemtkhovashi arikribeboda misit mit arasamtavrobos sektoris da politikosebits kholot proektis bolo etapze gaaktivurtnen. Man tsukhareba gamotkva rom is politikuri organizatsiebi rom Comisia სისტრაფისთვის აკვადურობენ პროცესში არ მონაწილეობდნენ და ხელისუფლებასთან ოპონირება მხოლოდ მას და ავთან დემეტრაშვილს უწევდა. თავმოყარი ადამიანი პროფესიონალი ერთ-ერთი პირველი ოცხელმაზე მე დავაყენე რომ ეს პრაქტიკულად იმდენად არის მიახლოვებული საპარლამენტო მოდელთან რომ ბევრი ჩვენი მეგობარი პირდაპირ საპარლამენტო მოდელსაც კი უწოდებს ამას. მეცაც გეტყვით ასეთი განწყობა იყო საზოგადოებაში ნებისმიერ ფენაში. მე მინდა გითხრათ რომ ლეიბორის თემა შემოიტანეს ჩვენთან პროექტი რომელიც ასევე საპარლამენტო რესპუბლიკას გულისხმობს. შემოიტანა თავისი მოსაზრებები შემოიტანა ეროვნულმა საბჭომას მაშინ, რაც ძალიან გაგვიგვირდა, იმიტომ რომ მანამდე ბანდიტებს გვეძახდნენ, და მე რატომღაც ბანდიტებთან კომ პროექტი მოიტანეს. ვიხდე რომ ბანდიტები არ იყავდნენ და სერიოზულად მუშაობდით ალბათ. იქაც საპარლამენტო მოდელზე იყო საუბარი. მე მინდა რომ შემდეგი არჩევნების პოლიტიკური სივრცე იყოს ისეთი, სადაც ეს კონსტიტუცია უკვე იმუშავებს. ეხლა ეს ყოლა წარმოუდგენლად მიმაჩნია, თქვა ესეთი განცხადებები. Ჩვენ რა გარანტია გვაქვს რომ იქით არჩევნების შემდეგ ვინმე არ იყოს კიდევ რომ ესეც გაყალბებული არჩევნებია და მოდი ესეც არალეგიტიმურად გამოვაცხადოთ. ეხლა უნდა შენიღვა თავისი უდიდესი შეცდომის. კიდევ ამბობ, მე ნიშნის მოგებით არ ვლაპარაკობ, დიდი მწუხარებით ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ისინი ეს 13 პოლიტიკური ორგანიზაცია ჩვენთან კომისიაში რო ყოფილიყო, გაცილებით უკეთეს პროექტი გვექნებოდა დღეს ჩვენ. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ორ სამკაც გვიწევდა ხელისუფლებასთან ოპონირება მთელ კომისიაში. ფაქტიურად ორ კაც გვიწევდა. Dar rusa ies vikneboda 13 14 absolutulat sva shedegebi vikneboda. საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისია შეხვედრებს განაგრძობს. კომისიის წევრებსა და საქართველოს მწვანეთა მოძრაობის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა გამართა. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს ძირითადად ბუნების დაცვასთან დაკავშირებული მუხლები აინტერესებდათ. საზოგადოებრივი კომისიის წევრებმა რეკომენდაციები მიიღეს და მისი ალტერნატიული კონსტიტუციაში გათვალისწინების პირობაც მისცეს. Დღეს ვართ მოწვეული საქართველოს მწვანეებთან, რომ განვიხილოთ ჩვენი კონცეფცია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ჩვენი ხანგრძლივი სამუშაო და პერიოდულად ასეთ შეხვედრები გამართება და ის რა თქმა უნდა ხელშეუწყობს იმას, რომ მთლიანად ქვეყანა და საზოგადოება ჩაერთოს კონსტიტუციის საკითხების განხილვაში. ჩვენ გვაინტერესებს გარემოს დაცვითი მუხლები, რომელიც არსებობს კონსტიტუციაში, ეს არის 37 მუხლი. რა შეიძლება მასში შეიტანოს, რა ცვლილებები გვინდა, ჩვენ გვა კონკრეტული წინადადებები, რაც ეხება დრადი განვითარების პრინციპების გაძლიერებას ამ მუხლში.